მოგესალმებით, სტუფასო მეგობრებო, მივესალმები საქართველოს მოქალაქეებს და მოგმართავთ დიდი პატივისცემით ყველას, ვისაც ჩვენი და ჩვენი შვილების მომავალი გვინდა რომ იყოს ევროპული. ვისაც გვინდა რომ ევროპულ სახელმწიფოში ცხოვრობდეთ. 30 წლის წინ საქართველომ თავი დააღწია დიდი ბრძოლის შედეგად იმპერიულ წიაღს და განაგრძო სვლა ევროპისკენ. ეს სვლა ხან იყო უფრო სწრაფი, ხან იყო უფრო ნელი, მაგრამ სვლა არასოდეს შეჩერებულა. არასოდეს შეჩერებულა სვლა დღევანდელ დღემდე. სამწუხაროდ დღეს ეს სვლა არის ტერმინირებული თავიდან ბოლომდე. Da, ესquelaferi mașin, rodesats ყველაზე ახლოს ვართ ევროპულ პერსპექტივებთან. Ჩვენ როგორც საქართველოს მოქალაქეები და სახელმწიფო საქართველო და ჩვენი ბედის უკუღმართობით აი ამ ისტორიულ მომენტში ქვეყნის მართვის სადავეებთან არის რუსული ოცნება, რომელიც ეწინააღმდეგება ევროპულ ფასეულობებს და საქართველოს მიათრევს უკან იმპერიულ წიაღში. Არადა ხალხის ნება არის ევროპა. Ამ გზაზე პირველი და გადამწყვეტი ნაბიჯია, რომ საქართველომ მიიღოს ევროკავშირის კანდიდატობის სტატუსი. Ოლიგარქის ოცნება კი დამეთანხმებით ყველანი სრულიად საპირისპიროს აკეთებს. Ის დაუპირისპირდა ხალხს. Და ასეთი ხელისუფლება უნდა შეიცვალოს ძალიან მალე. Დასაკარგი დრო ჩვენ ნამდვილად არ გვაქვს. Ეს უნიკალური შესაძლებლობის პანჯარა შეიძლება ძალიან მალე დაიხუროს და ამაში დანაშაული ვიქნებით ყველანი, თითოეული ჩვენგანი. Სწორედ ამიტომ შექმნილი უმძიმესი კრიზისის განსამუხტად, უმძიმესი პოლიტიკური კრიზისის განსამუხტად საქართველოში უნდა ჩაინიშნოს ვადამდელი არჩევნები. Ჩვენი ნაციონალური მოძრაობის ყველა ნაბიჯი, მოქმედება, აქტივობა იქნება მიმართული ამ მიზნის მისაღწევად, ამ ისტორიული ამოცანის შესასრულებლად. Და რა არის ჩვენი სტრატეგიული გეგმა? Პირველი, მრავალფეროვანი პოლიტიკური აქტივობები და სხვადასხვა სახისა და ფორმის საპროტესტო ღონისძიებები ვადამდელი არჩევნების მისაღწევად. Მეორე, უწყვეტი ურთიერთობა ჩვენს მოქალაქეებთან. ვესაუბრებით ყველგან, ქალაქებსა და სოფლებში, ქუჩებსა და სკვერებში, ევროპული არჩევანის დაცვისა და ვადამდელი არჩევნების აუცილებლობაზე. მოქალაქეებს წარუდგენთ ხედვებს, რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას უახლოეს თვეებში ევროკავშირის კანდიდატობის მისაღებად. Როგორ ქვეყანას ავაშენებთ ცვლილებების შემდეგ? Მდიდარი სახელმწიფო, წარმატებული ადამიანებით, სადაც გამორიცხული იქნება ძალაუფლება აღმოჩნდეს ერთი ჯგუფის ხელში. თავდადებით და შემართებით უნდა გავაჩინოთ გამარჯვების რწმენა, გავაძლიეროთ ნდობა და გავააქტიუროთ სულ უფრო და უფრო მეტი მოქალაქე. Მესამე, უცხოელ პარტნიორებთან ინტენსიური კომუნიკაცია და აშკარაა, რომ ჩვენი მეგობრები საბოლოოდ ჩამოყალიბდნენ, რომ რუსული ოცნების პირობებში საქართველომ გადაუხვია დასავლურ გზას და რუსული ორიენტირი აირჩია საბოლოოდ. ვაღიაროთ, ასეთი განწყობა მათი მხრიდან არ იყო არც 2020, არც 2021 წლებში. Ამ მოძრაობის შედეგად ფართო საზოგადოებრივი ჩართულობითა და საერთაშორისო ზეწოლის გენერირებით პოლიტიკური აქტივობების და პროტესტის მზარდი მასშტაბებით, ინტენსივობით და მუხტით უნდა ვაიძულოთ ხელისუფლება ჩაინიშნოს ვადამდელი არჩევნები. Განსხვავებით წინა წლებისგან დღეს არსებობს ყველა წინაპირობა რომ ბრძოლა გამარჯვებით დასრულდეს. Დღეს არის უპრეცედენტო საზოგადოებრივი ერთიანობა ევროპული იდეის ირგვლივ. 70%-ზე მეტი მოქალაქეებისა ფიქრობს, ხელისუფლების ცვლილება აუცილებელია ქვეყანაში საქართველოს ევროპული მომავლისთვის. 100,000-ობით ადამიანმა რუსთაველის გამზეზე საჯაროდ გამოხატა თავისი ნება, რომ არ დათმობს არავითარ შემთხვევაში, არცეთ გარემოებებში,
საქართველოს ევროპულ მისწრაფებებს. Ქართულ ოცნებას ზურგი შეაქცია საკუთარმა ამომრჩეველმაც კი. Ქართული ოცნების ხარდაჭერა ბოლო პერიოდში შემცირდა 1/3-ით. Მან საკუთარ ამომრჩეველშიც კი დაკარგა ლეგიტიმაცია. Radicalurata șețului lui Vitareba am hriv, da normalur sahem tipoși, hot esetski, mara, vadam deli, arceunebis, da saniștat. Matac, vinț, orietas, ozdaiercel, Ivanișul is heli suplebas, misa, hma, europuli, momovali undat. Arat greșpe anași, mosahleobism, holot, sameti procenti, am bobs. Rob cartulii o treba aris prodasaluridzala. Mosahleobis hol samet proces miachnia, rom Ivanishvilis regimi aris prodasaluri. Regimi movida prodasaluri, zavni nebit, helisulebaši raz dres, cardinalul ota șetsuili. Deklari rebuladatski aris șetsuili. Gansuobit inat lebisgan. Helisulebis neba, miugebelia, miseve amoučevlebis fisac. Umravlesoba, ქართული ოცნების ამორჩეველი დღეს განსხვავებულ პოზიციას აფიქსირებს ივანიშვილის რეჟიმის მიმართ. Რაც მხოლოდ ესეც საკმარისი საფუძველია ახალი არჩევნების დასანიშნად. Რაც ეფუძნება რუსული ოცნების სტრატეგია. Თავი მოგვაჩვენოს, რომ ძლიერია და ამით თესოს უიმედობა, რომ არაფერი გამოვა, რომ არაფერზე უკან არ დაიხევენ. Დაუნდობლად გაუსწორდებიან ყველას, ვინც მათ რეჟიმს საფრთხეს შეუქმნის. Ეს სტრატეგია მათი ბოლო ხავსია. Მათი ერთადერთი და უკანასკნელი სტრატეგია, მათ სხვა არაფერი დარჩენიათ. Ჩვენ მხარეს კი არის უდიდესი მორალური უპირატესობა და აქამდე უპრეცედენტო საზოგადოებრივი ერთიანობა. Tavaria, ar da vigalo, da ar da vigrept. Ჩვენი თავმდევრულობით და ორგანიზებულობით, იდეის ერთგულებით, ჩვენი ერთობით, პრინციპულობითა და თავდადებით, ჩამოშალოთ რუსული ოცნება. Ჩვენი ბრძოლა არის მართალი და როდესაც ვამბობ ჩვენი გულისხმობ არა საკუთარ თავს, საკუთარ პარტიას, ან თუდაც opoziției, armat gulisov, titeul, adamian, somosat surs, europuli, momovali. Sakartvelos, momovali, eurokaušišia, da, euro, atlanticul, sirceșia. Ce unde gauhtet, ambițiuri, sakartvelos, adat, adamian, bruntebian, da, saidenac, ar mirbian. Stolet, amistris, aris, sačiro, adam deli, arčevne. Ქვეყანაში უმძიმესი პოლიტიკური კრიზისია და ჩვენ ეს კრიზისი უნდა გამოვიყენოთ შესაძლებლობლად და ვადამდელი არჩევნებით შევქნათ ახალი რეალობა. Ვადამდელი არჩევნებით ყველა თავისი გემოვნებით აირჩევს მისთვის სასურველ პარტიას. Მაგრამ ჩვენ ყველას ერთად და ცალცაკე მოგვეცემა შესაძლებობა ავირჩიოთ ევროპა. Დიდი მადლობა.